გამარჯობა, მე მქვია ჰასმიკ, მე ვსწავლობ მეხთერ 70 სასწავლო კომპლექსში. მე მქვია ინესა, მე ვსწავლობ მეხთერ 70 ქოლეჯი. ჩვენ ეხლა ლაგოდეხში ვართ. მე ძალიან მომწონს ლაგოდეხი. ის ძალიან ლამაზია და მშვიდი. აქ ცხოვრობენ ჩვენი მეგობრები, ვის მოწვევით, ჩვენ დღეს აქ ვართ. გამარჯობა, როგორა ხარ? გამარჯობა, კარგად შენ როგორ ხარ? კარგად, მადლობა. მე მქვია ჰასმიკ, შენ რა ქვია? მე მქვია თაზო. როგორ დაიწყე ცეკვა? მე დავიწყე ცეკვა ბავშვობიდანვე, 6 წლის ვიყავი პირველად რო ჩემმა მშობლებმა შემიყვანეს და 9 წელია უკვე ვცეკვავ. და რომელია თქვენი საყვარელი ცეკვა? ჩემი საყვარელი ცეკვაა მთიელ ხალხთა როკვა. მადლობა, ნახვამდის. მადლობა. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ? კარგად, მადლობა. მე მქვია ჰასმიკ, შენ რა ქვია? გიორგი, სასიამოვნოა. სასიამოვნოა. და როგორ დაიწყე ცეკვა? ცეკვა დავიწყე 2 წლის წინ და რავი, ეს იყო ძალიან უცებ მოხდა სიმართლე რო ვთქვა რა, ყველაფერი. და რავი, შვებასავით არის ჩემთვის ცეკვა. აი დაღლილი რო შევდივარ იქ რაღაცაზე, აი მაგალითად რამე პრობლემა თუ მქონია და ცეკვაზე რომ შევსულვარ და მივარჯიშია, იქიდან დასვენებული გამოვსულვარ ხოლმე. რავი, ჩემ საყვარელ ცეკვას კიდევ რაც შეეხება, ქართულია ჩემი ცეკვა, რადგან როდესაც უყურებ ქართულ ცეკვას, მახსენდება ჩვენი წინაპრები, როგორ დარბაისულად ცეკვავდნენ და ჩვენ ცეკვაში ჩვენი ქართული ისტორია არის ჩატეული. და რომელია თქვენი საყვარელი ცეკვა? ჩემი საყვარელი ცეკვა არის, რავი, ქართული, თავადური. მადლობა. მადლობა თქვენ. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? კარგად, მადლობა. მე მქვია ჰასმიკ, შენ? ერეკლე, სასიამოვნო. სასიამოვნოა. და როგორ დაიწყე ცეკვა? ცეკვა მეგობრები შევედით ერთად ცეკვაზე, მოგვეწონა, ვიხალისეთ, გავყევით ცეკვას და 3 წელია უკვე ვცეკვავ. ხო, და რომელია თქვენი საყვარელი ცეკვა? ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. მადლობა.